მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის გამომწერებო, ტარო სარხის სტუმრებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენტაროს გაშლა ასე თემაზე. როგორ ხედავს ოშო ძენტარო ღვთიური ძალების თანადგომას თქვენს მიმართ? მოდით ნახოთ აბა როგორ ხედავს ოშო ძენტარო აი ამას, აი ამ სიტუაციას, აი ამ პროცესს. როგორ გიწევთ თანადგომას დახმარებას ღვთიური ძალები? ნახოთ აბა. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტარო საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ესე იგი, თქვენს წინაშია ოშო ძენტარო და საუბრობთ ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო ღვთიური ძალების თანადგომას, დახმარებას თქვენს მიმართ? როგორ ხედავს? პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტისთვის. ენერგიები, გადასარევი, უნივერსალური ენერგიების გარემოცვაში ხართ შემოკარგო. მოდით ავიღოთ პირველი არკანი, ეს არის მთავარი არკანი და ჩანს აქ სიმამაცე. თქვენ ხართ გამბედავი ადამიანი და აი ამ არკანიდან ჩანს, რომ ალბათ ბავშვობა თუ რაღაცა წარსული ქონდათ ძალიან ისეთი ჩაკეტილი, თქვენ გინდოდათ განთავისუფლება აი ამ წარსულისაგან, მაგრამ არადა არ გამოდიოდა. მაგრამ ეხლა, როცა თქვენ შანსი გეძლევათ და როცა გზნობთ სამყაროს თანადგომას, არაყოვნებთ და სარგებლობთ აი ამ სიკეთით, სარგებლობთ და გიყვართ თქვენ უკვე ცხოვრება, სიცოცხლე, აი ამ ეტაპზე უკვე აი ასე მოიაზრებით, აი ასეთი ხართ თქვენ, თქვენ გამოსული აი ამ იმ სიბნელიდან, იმ დათრგუნულობიდან, რომელიც თქვენ ქონდათ წარსულში. ეხლა ეს ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია, რომ ყველაზე არ რეზონირდება. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ. თქვენ, რომელსაც გწურიათ სიყვარული, სიცოცხლე, აქ უფრო განვითარებულია მატერიალური კეთილდღეობა და თქვენ ეს გამოგდით ძალიან კარგად. არ არის გამორიცხული, რომ ემოციები რომანტიულ ურთიერთობაშიც გაგიმართლოთ. ვნახოთ აბა, შევხედოთ რა ინფორმაცია აქვს ამ მხრივ ოშო ძენტაროს რომანტიულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაშიც არაყოვნებს სამყარო და თქვენს მიმართ გადმოდის მადლი, მადლი, სიუხვე, ბედნიერება. მე მგონი ხედავთ როგორი არკანია, ბედნიერების მომცველი ყოველ მხრივ. ენერგეტიკა, ენერგოინფორმაციული ველი რაღაც სასწაულად გასუფთავებული. შეიძლება ითქვას, რომ აი ის წარსულის ტკივილმა, აი ამ განსაცდელებმა გასუფთავეს, შეძლეს გასუფთავება თქვენი ბიოველის კარმულ დონეზე და თქვენ ეხლა გაქვთ და გადიხართ იმ პერიოდს, იმ ეტაპს, როცა ადამიანს ეძლევა აი ეს ღვთის მადლი, როგორც საჩუქარი. როგორც საჩუქარი. მაგრამ ეხლა არ მინდა მე რომ თქვენ ხიბლში ჩავარდეთ. აქ ჩანს თქვენი თავდავიწყებული, რომ თქვენ აი გზნობთ აი ამ მოზღავებას, აი ამ ღვთის მადლს, რომ გიმართლებთ იმაშიც, ამაშიც, ყველანაირად გიმართლებთ და თქვენ რომ თქვენ ჭკუაზე არ ხართ, თქვენ ჭკუაზე, ასე ვთქვათ, ხიბლში, ხიბლში ჩავარდნის საშიშროება. ხიბლში ჩავარდნის. აი ნახეთ, სრული ბედნიერებისთვის გაკლიათ ერთი ფაზლი. და ნახოთ აბა ეს ფაზლი, ნუ ეხლა თქვენ თვითონ უკვე მიხვდებით სრული ბედნიერებისთვის რა არის ეს სრული ბედნიერება. რომელი მიმართულებით უნდა მოხდეს ეს ფაზლის შევსება? რომელი მიმართულებით? აბა ნახოთ, შევხედოთ.
რა ინფორმაცია აქვს ამ ხრივ ოშოძენ ტაროს? აქ ჩანს მთავარი არკანი სიჩუმე. თქვენ ძალიან გიჭირთ რაღაც წარსულიდან გამოსვლა. რაღაც დრო და დრო, მიუხედავად იმისა, რომ აი ეს ღვთის მადლი, რომელმაც შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში სინათლე და ბედნიერება, დრო და დრო წაგიღებთ ხოლმე ფიქრი წარსულში, წარსულის ფიქრი წაგიღებთ ხოლმე. და აი ამ ფიქრებიდან უნდა განთავისუფლდეთ. მთავარი არკანები ამოვიდა ძირითადად და ძირითადად ამახვილებს ყურადღებას ოშოძენ ტარო თქვენს ძირითად ამ ცხოვრებისეულ მომენტებზე. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. როგორ ხედავს, აი მაგათად რაღაცა პერიოდი დავასახელოთ, როგორ ხედავს უახლოვეს 6 თვეს ამ ადამიანისთვის, პირველი ვარიანტისთვის. თქვენი შესაძლებლობები. კიდევ და კიდევ გეუბნებით, თქვენი ხიბურში ჩავარდნა ჩანს, თქვენი შესაძლებლობები ჩანს, რომ თქვენ ჩანხართ უკვე გათამამებული და რომ უკვე იცით რა საკუთარ თავს აძლევთ უფლებას, რომ ბევრი ბევრი გააკეთოთ, ბევრ რამეს მოეპოტინოთ და ბევრ რამეზე თქვათ კი. ამბიცია გიზრდებათ გესმით, ამბიცია, ამბიციური ხდებით, რომ ის თუ იმან თუ შეძლო, მე რატომ ვერა, მე შევძლებ ამას გესმით, მაგრამ აქ კიდევ გაფრთხილებთ, ნუ და გავიწყდებათ თქვენი წარსული, თქვენი ტკივილიანი წარსული, რომლისგანაც უკვე გამოსული ხართ, მაგრამ მე იმას კი არ გეუბნებით, რომ მთლიანად დაივიწყოთ. არა, ნუ და გავიწყდებათ აი ეს წარსული, როგორც მწარე გაკვეთილი, რომ თქვენ ისევ არ დაუშვათ შეცდომა, ან ანალოგიურ სიტუაციაში ისევ არ მოხვდეთ. აქ ჩანს სიტუაცია, რომ აი თქვენ აი რო თქვენ მართალ ხიბლში ხართ, ისე მაღლა და ისეთი დიდი სისრაფით მიფრინავთ და მიდიხართ მაღლა მაღლა წარმატებულ გზაზე, ღმერთმა სულ წარმატებულ გზაზე გატაროთ, მაგრამ აქ საშიშროებაც არის შემოკარგო, წყალქვეშა დინებებია, მაღლა მაღლა რო ფრენთ, ასე ალეგორიულად ვამობ უფრო სწორად, თქვენ არ უნდა დაგავიწყდეთ უკან დასაბრუნებელი გზა, რო გაქვთ გესმით, უკან დასაბრუნებელი გზა და ტკივნეული არ უნდა იყოს ეს უკან დასაბრუნებელი გზა, თქვენ უნდა შეინარჩუნოთ ეს ენერგია და სამოძრაო სივრცე. როცა ძალიან წინ მიდიხართ და სამყაროს ხელს გიწყობთ ამაში, არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ შეიძლება ეს ერთგვარი გამოცდა იყოს თქვენთვის, შეიძლება ეს ერთგვარი გაკვეთილი იყოს თქვენთვის, გესმით? შემდეგ წლის ბოლოს როგორ ხედავს, პირველი ვარიანტისთვის წლის ბოლოს. Ну, როგორც ხედავ, მთელი წელი იქნება ფრიად კარგი პირველი ვარიანტისთვის. ფრიად კარგი. ეს იქნება ერთგვარი ყვავილობა. შეიძლება არ იყოს გამორიცხული აქ, არ არის გამორიცხული, რომ იყოს გამრავლება და ოჯახება, შვილის ყოლა და შვილების ყოლა. ხო, რაღაც წარმატება ფინანსურად, წარმატება კარიერულად და ჯანმრთელობის მხრივ. მოკლედ პირველი ვარიანტისთვის აი ესეთი ძალიან საინტერესო ჩანს ეს პირველი ვარიანტის ინფორმაცია. და მოდით ნახოთ, ძალიან ისე მოკლედ მინდა აი ეს რაღაც ძალიან ესეთი სპონტანური, აი ესეთი ბედნიერება და ესეთი წარმატება ცოტა არ იყოს მაფიქრებს, აბა რას მოუტანს ამ პირველ ვარიანტელებს, რას მოუტანს პირველ ვარიანტელებს? აი აქ ჩანს, რომ თქვენ არ გავიწყდებათ წარსულიც და ძალიან ჭკვიანურად იქცევით. არ გავიწყდებათ წარსული და თქვენი ერთგვარი სულიერი სიმწიფე ჩანს, სულიერი სიმწიფე. და ეს არის დამოკიდებული თქვენს გამოცდილებებზე. წლის ბოლო. კარგით, აქ გავჩერდეთ, ხო მოვლენებს აღარ გადავახტები წინ. ეს პირველი ვარიანტისთვის იყო, შეიძლება ითქვას, მომავალი წელი. გაიშ გამო ამოვიდა მთლიანად მომავალი წლის ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტი და ვსაუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ღთიური ძალების თანადგომას თქვენს მიმართ? ოშოძენ ტარო ამ ხრივ ძალიან კარგი ინფორმაციას, ძალიან საინტერესო ინფორმაციას იძლევა, იმიტომ რომ ეს არის ეზოთერული კარტი, ეზოთერული მნიშვნელობით
ინფორმაციით დატვირთული დასკა და აი ასეთ საკითხებზე შესანიშნავ ინფორმაციას შესანიშნავად გვაძლევს ინფორმაციას, ძირეულ ინფორმაციას. მეორე ვარიანტი ნახოთ აბა. შეგახსენებთ კიდევ, ესე იგი, როგორ ხედავს ოშოძენტარო ღთიური ძალების თანადგომას თქვენს მიმართ. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის, მეორე ვარიანტისთვის აქ ჩანს პირადი ურთიერთობის თემა მოვიდა, კონკრეტულად პირადი ურთიერთობა. ურთიერთობა, რომელიც მოიაზრება ცოტა ნეგატიური ენერგიებით, რაღაც დრიალებს ამ თქვენს ურთიერთობაში ნეგატიური უფრო ენერგიები, სადაც დიდი სიყვარულია ჩემოკარგებო, არ დაგავიწყდეთ, რომ იქ ძალიან ბევრია მოშორნე ადამიანი, ვისაც შურს თქვენი ამ ბედნიერების და დიდი სიყვარულის. ამიტომ უნდა გაუფრთხილდეთ ამ თქვენს ურთიერთობას. ნახოთ ამ ურთიერთობის თქვენი პარტნიორის ჩაფიქრებული პიროვნების ერთგულება, ნახოთ თქვენი პარტნიორის ერთგულება. მოდით ნახოთ, ეს წარსულია თუ უნდა მოხდეს. რამდენად ჩანს ეს უახლოეს პერიოდში, აბა ნახოთ. უახლოეს პერიოდში რაღაცა ჩქარობს თქვენს ურთიერთობაში, რაღაცების გარკვევა, როგორც კარგის, ასევე ცუდის. ეს არის ტრანსფორმაცია, ხდება თქვენს ურთიერთობაში, ურთიერთგაცნობა, კონფლიქტური და ზოგჯერ იცით რა არის კონფლიქტი, განა ცუდი კი არ არის. შეყვარებულებს შორის კონფლიქტის დროს უფრო კარგად ხდება გაცნობა ორი ადამიანის. აბა წარმოიდგინეთ, სულ სიყვარულში რო იყოს ადამიანი, მაშინ მის მეორე მხარეს როგორ გაიგებს, ვთქვათ, აი სულის სიღრმეში როგორია. მედალს აქვს ორი მხარე, ხო? ერთი მხარე, რომელსაც ვხედავთ, მაგრამ მეორე მხარეც ხომ უნდა ვიცოდეთ როგორია. აი ესეთი ურთიერთობა ჩანს აქაც. კონფლიქტი, რომელიც დაგანახებთ ამ პიროვნების მეორე მხარეს. და ეს ძალიან ისეთი ინტენსიური იქნება, როგორც ქარბორბალა, ისე შემოიჭრება თქვენ ცხოვრებაში. და მოდით ვნახოთ, რამდენად იმოქმედებს აი ეს თქვენს ურთიერთობაზე, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა, რომელიც ნელა მიმდინარეობს, მაგრამ რაღაცნაირად გადის დრო, დაბრკოლებებით, კონფლიქტებით, ფიქრებით, სურვილით და ინტერესით, თუ როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. ბევრი რამე თქვენთვის ნათელია ამ ურთიერთობაში და ბევრი რამე კიდევ არ იცით. მოდით ნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ის ამ ურთიერთობაში მშვენივრად, ძალიან ბედნიერად გრძნობს თავს, ლაღად გრძნობს თავს, გარანტირებული აქვს თქვენი გრძნობები. გარანტირებული აქვს თქვენი გრძნობები, მაგრამ თქვენი ემოციებიც რომ ჩანს, რა გავაკეთოთ? როგორ გავალამაზო ახლა ეს ინფორმაცია მე? როგორ გავალამაზო? ძალიან ეფხაუჭებით თქვენ ამ ურთიერთობას, არ გინდათ ხელიდან გაშვება. აშკარად არ გინდათ ხელიდან გაშვება და დაკარგვა ამ ურთიერთობის. და მოდით ნახოთ აბა შემდეგი არკანი. გინდათ რომ როგორღაც ეს ურთიერთობა გადავიდეს ახალ ეტაპზე, ისეთ ეტაპზე, რომელიც თქვენ გინდათ. ნახოთ აბა. აკეთებთ შედარებებს და რატომაც არა, აკეთებთ შედარებებს, რომ სხვებს ხედავთ, რომ სხვები უფრო ბედნიერები არიან და თქვენ კი რაღაცნაირად ძალიან დორეთ მიდის თქვენი ურთიერთობა, არც იგით, არც აქეთ. მოდით ნახოთ, დავსვათ ასეთი შეკითხვა. და საერთოდ ეს ურთიერთობა ისეთ რა არის, ეს ურთიერთობა რაღაც ჩანს აქ? მეორე ვარიანტისთვის არის ეს, მეორე ვარიანტისთვის. და თქვენ თვითონვე მიხვდებით ახლა ვიზედაც ვსაუბრობ. ეს არ არის ისეთი ინფორმაცია, რომ ყველაზე რეზონირდეს. თქვენი ნაბიჯი ძალიან მიამიტი, ძალიან სუფთასულის ადამიანის ნაბიჯი, რომელიც არის მიმდობი. მიმდობი ადამიანი, რომელიც ენდობა თავის რჩეულს. და ნახოთ აბა, სადამდე მიიღოთ თქვენ ეს ნაბიჯი.
სადამდე მიიყვანთ ეს ნაბიჯი? ეს არის რაღაცა, იცით როგორი სიტუაცია, რომ ღვთისმადლი მოდის თქვენამდე, მაგრამ აი თქვენთან უკვე რაღაც იჭედება, რაღაც ვეღარ ვრცელდება თქვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ თქვენ უშლით ხელს რაღაცა ფსიქოსომატური ფიქრებით და აზრებით და ემოციებით. მოდით ნახოთ, თქვენი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ. თქვენი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ უკვე იმდენად ხართ გადაღლილი თქვენ ამ ურთიერთობისგან, რომ მზად ხართ, აი ყველაფერს მიიღებთ, ყველაფერზე მიმღებლობა, ყველაფრისთვის მზად ხართ, ოღონდაც დამთავრდეს ან იგით, ან აქერთ, უკვე დაღლილი ხართ თქვენ ამ ურთიერთობით. და ჩანს კიდევ მესამე არკანი, რომ თქვენ უკვე ჩანს უკვე თქვენი გამონათება, თქვენი გონების განათება, რომ გინდათ რაღაცა სიახლე თქვენ ცხოვრებაში და რომ აღარ გინდათ აი ესეთ ჩაკეტილობაში ყოფნა, ასე ვთქვათ, ჩაკეტილი ურთიერთობა, რომ პერსპექტივა არ ჩანს. ნახოთ აბა თქვენი პერსპექტივა, პირადად თქვენი პერსპექტივა მაინტერესებს, უკვე აქ მოიაზრება თქვენ ორის, თქვენ ორის პერსპექტივა კი არა, და მარტო თქვენი პერსპექტივა, მარტო თქვენი პერსპექტივა. თქვენ დაბნეული ხართ, რო იტყვიან, აი ახლა ისეთი ეტაპი გაქვთ, რომ თქვენ ხართ დაბნეული და თქვენ ერთმანეთზე უფრო მიამით და სულელურ ნაბიჯებს დგამთ. და იცით რა არის ყველაზე ცუდი? ის არის, რომ თავგადასავლების არ გეშინიათ, არა, არც უნდა შეგეშინდეთ, ცხოვრება ეს არის ზუსტად, რომ თავგადასავლების არის ცხოვრება, მაგრამ თავგადასავალსაც გააჩნია და თავგადასავალსაც ხო ესია რა, ერთმანეთზე მიყოლებით ესეთი სტარი ნაბიჯები. და იცით რა არის, რას გეუნებათ თქვენ უშოცენტარო, რომ დადექით სამყაროსთან ახლოს, დადექით სამყაროსთან ახლოს და დაუგდეთ ყური თქვენს შემოქმედებით უნარებს, მენტალურ განვითარებას, სულს და სამყარომ რაც ჩადო თქვენში, მოდით აი ამ უნარებს მიაქციეთ ყურადღება. რამდენადაც თქვენთვის ამ ეტაპზე აუცილებელია ამ უნარების განვითარება. რაც შეეხება თქვენს დამოკიდებულებას ამ პიროვნებასთან, აქ ჩანს მესამე პიროვნება და თქვენ ხედავთ და გრძნობთ ამ მესამე პიროვნების არსებობას, რაც უშლის თქვენი ოცნების განვითარებას. და მოდით ნახოთ ახლა მომავალი წელი ზოგადად როგორ ხედავს ოშოცენტარო თქვენს მომავალ წელს. თქვენი მომავალი წელი, ეს არის ენერგიები, მიზანდასახულობა და რაღაცეთი ტოტალურობა. თქვენ გინდათ იყოთ ისე, როგორც გინდათ, მაგრამ არ იყურებით წინ, შეიძლება აი ამ ენერგიების მსხვერპლი გახდეთ. გესმით, ჩვენ ვსაუბრობთ ენერგიებზე და აქ არის უფრო ძირითად, აი ძალიან ცოტა ამოვიდა წყლის ენერგიები. წყლის ენერგიები, ეს არის მენტალური სფეროს ფიქრები, გაანალიზება და ნახოთ აქ რა ხდება. ესე იგი, როგორი ენერგეტიკა ტრიალებს აქ? ხო, წყლის არკანები ბევრია და ეს არის დაკავშირებული ემოციებთან. მინდა გითხრათ, რომ თქვენ ხართ განვითარებადი სული და სწორედ აი ეს ინფორმაცია მიუთითებს თქვენს სულიერ განვითარებაზე. განსაცდელი, რომელიც სამყაროდან მოდის თქვენთან და ეს ძირითადად ეხება რომანტიკულ ურთიერთობას, ეს არის განსაცდელი, რომელიც არის გაკვეთილი თქვენთვის, რომ სხვა დროს უფრო ჭკვიანურად მოიქცეთ, უფრო სწორი ნაბიჯები გადადგათ. განსაცდელი და თქვენი ფიქრები. განსაცდელი და თქვენი ფიქრები. ფიზიკურ სხეულზე დაოსტატება. ანუ თქვენ სწავლობთ ფიზიკურ სხეულის მართვას გონებით, რომ გონებამ უნდა მართოს ჩვენი ფიზიკური სხეული, ჩვენი ვნებები, ჩვენი სურვილები. გონება რისთვის აქვს ადამიანს, ხო? რისთვის? რომ ჩვენ განვსაჯოთ, განვჭრიტოთ ჩვენი ყოველი ნაბიჯი, საით მივდივართ, რა ნაბიჯებს ვგავთ, რა მოაქვს ამ თითოეულ ნაბიჯს ჩვენთვის და ასე შემდეგ. აი მეორე ვარიანტი იყო ტიპიური,
ესე იგი სულიერი განვითარების ინფორმაცია, ადამიანი, რომელიც სულიერი განვითარების გზაზე დგას. პირველი ვარიანტისგან განსხვავებით. და ამაში ძალიან კარგად და ძალიან ინტენსიურად გეხმარებათ სამყარო თავისი შესაბამისი ენერგიებით, როცა არის საჭირო გიგზავნით ინტენსიურ წითელ ენერგიებს, როცა არის საჭირო გიგზავნით წყლის ენერგიებს, ემოციებს, ფიქრს და ასე შემდეგ. ასეთნაირად შემოკარგებო თქვენ წინაშე იყო ოშო ცენტარო, გაიშალა ოშო ცენტარო და მოგაწოდათ ინფორმაცია ორ ვარიანტად. და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: როგორ ხედავს ოშო ცენტარო ღვთიური ძალების თანადგომას, დახმარებას თქვენს მიმართ? აი ასეთ თემაზე ვისაუბრეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო. ყოველ თქვენს დალაიქებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, როგორც თქვენთვის, ასევე ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ეს არის ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ტაროსა და შემკითხველ შორის, ანუ თქვენ შორის. თქვენ მიიღეთ ინფორმაცია და თქვენგან ვხედულობთ დალაიქებას, მოწონებას და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ შემოკარგებო ბედნიერება, ჯანმრთელობა და რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. გადახედეთ ამ ინფორმაციას, იქ არის მითითებული ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ვიდეოს არით ჩართვა და ტაროს გაშლა თქვენთვის პერსონალურად. და აგრეთვე ტელეფონის ნომერიც, რომელზედაც შეგიძლიათ თქვენ რომელიც საშუალებითაც შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიკავშირდეთ. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და აი ამ ინფორმაციას გაიგებთ პირადად ჩემგან, როცა დამიკავშირდებით. ასეთნაირად შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი საუბარი, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, ვიდეო გაშლა, ტაროს ვიდეო გაშლა მივიდა დასასრულამდე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება ხვთვის, მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.